ბატონ პაატა, საუბარი დავიწყოთ სწორედ რამდენიმე საათის წინ გავრცელებული ცნობით, როგორც ვიცით, საქართველოს თავდაცვის სამინისტრო ამავე უწყობის ყოფილი მინისტრის დავით კეზერაშვილის წინააღმდეგ სარჩელის შეტანას აპირებს სასამართლოში. დავით კეზერაშვილი არის ტელეკომპანია ფორმულას მფლობელი. მოგვიანებით, რა თქმა უნდა, თავდაცვის სამინისტრომ ერთგვარი განმარტება გააკეთა და აღნიშნა, რომ ტელევიზიის წელის დაყადაღებას არ მოითხოვს თავდაცვის სამინისტრო. კონკრეტულად თქვენთვის რისი მანიშნებელია არჩევნებამდე ორი დღით ადრე მსგავსი გადაწყვეტილების მიღება და ინფორმაციის გავრცელება? დიახ, მართლაც სამწუხარო ფაქტია, რომ წინასაარჩევნო კამპანიის დროს ასეთი ღონისძიებები ყოველთვის არჩევნებს უკავშირდება. მითუმეტეს ორ-სამი დღით ადრე აშკარა თვალსაცემია, რომ წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილია. კარგია, რომ ეხლა თავდაცვის სამინისტრომ და სასამართლომაც გააკეთეს განცხადებები თითქოს პირდაპირ არ ეხება ეს ფორმულას, მაგრამ მაინც თავიდანვე, რა თქმა უნდა, იგულისხმებოდა, რომ თუ დაყადაღება იქნება, თუ კეზერაშვილს მიმართ სასამართლოს გადაწყვეტილება იქნება აღსრულებული, როგორც დამნაშავის მიმართ და დაყადაღებაზე იქნება საუბარი, ალბათ ერთ-ერთი კომპონენტი იქნება ისეთი დაყადაღო მისი თანხები, რომ მან ვეღარ მოახერხოს ტელევიზიის დაფინანსება. ეს მოხდება თუ ერთი კვირის შემდეგ, თუ ერთი თვის შემდეგ, პრაქტიკულად ჩემი აზრით ეს მაინც ტელევიზია ფორმულის წინააღმდეგ მიმართული რაღაც გარკვეული ღონისძიებაა. ბატონ პაატა, წინასაარჩევნო გარემო შეფასების შესახებ აუცილებლად ვისაუბროთ თქვენთან. რას უყურებთ ბოლო პერიოდში? ხო, რამდენიმე ფაქტი გავიხსენოთ, რომელიც წინასაარჩევნო პერიოდს და პროცესებზე მიუთითებს. ხო, სისხლიანი ბარნერები, ძალდობრივი ინციდენტები, ზეწოლა ამომრჩეველზე, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, ხვდები ჟურნალისტების მიმართ ცინიკურ დამამცირებელ დამოკიდებულებას. როგორი წინასაარჩევნო პერიოდი გვაქვს ჩვენ ქვეყანაში? როგორ შეაფასებთ ამ ყოველივეს და რისი მომსწრენი გავხდით ჩვენ თითოეული მოქალაქეები ამ ბოლო პერიოდში? Ну, ყველაზე უფრო სამწუხაროდ ცოტა ზუსტი ფორმულირება არის ის სიტყვა, რომელიც სამწუხაროდ არ გიყურს ხოლმე ამის გამოყენ, მაგრამ არის ბინძური კამპანია და მახიჯი კამპანია. არ სიამოვნებს სამწუხაროდ გამოყენება, მაგრამ უკეთეს ვერაფერს ვერ ვიგებ. დაახლოებით ასე მოქმედება ოდესღაც ნაციონალურ მოძრაობა, მერე როცა ქართულსაბამ გამოიმარჯვა, ეს გაჩერდა ეს ყველაფერი და სამწუხარო დღეს, როგორც ყველაფერში, ისე არჩევნების წინასაარჩევნო კამპანიის დროსაც პირწმინდად ქართულოსნებმა ემსგავსება ნაციონალურ მოძრაობას. ამას ასე ადრე არ აკეთებდა. შესაბამისად მას ძალიან გაუჭირდა. ეს არის შეტყობინება ამორჩევლისათვის. ხალხმა მე მეშინია თქვენი და არაფერს აკეთებელი არა ვარ, ყველაფერზე წამსვლელი ვარ, ყველაფერს კადრებელი ვარ, ამიტომ ჯობია მე ხმარ მომცეთ. იმიტომ რომ მე დაახლოებით იგივე ვარ, რაც იყო ნაციონალური მოძრაობა. აი შეტყობინება, ნუ ეს სისხლიანი ბანერები მართლა, ეს გავრცელებული ჩანაწერები, თანაც ეს არაფერი საერთო ვარ აქ უსაფრთხოებასთან. ისე ჩანაწერებია, გასაზრდო სამდელო პირებს, დიპლომატებს დაძდევენ, როგორ შეიძლება სახელმწიფო რაღაცებს აკეთებდეს. ამიტომ მე მგონი, რომ ვისაც რაღაც ვისაც წარმოდგენა აქვს, როგორ უნდა იყოს მისი სახელმწიფო სამშობლო საქართველო, მე მგონი მათ უნდა მიაჩნდეთ, რომ ესეთ ხელისუფლება ვერ გამოადგებათ მათ კიდე 4 წელი. ეს ძალიან სერიოზული შეტყობინება, რომ ისინი ძალიან ხმა კრიზისში არიან და არ იციან რა გააკეთონ და ამიტომ იძულებული არიან ის მეთოდები გამოიყენონ, რომელიც ყოველთვის იოლია. შეურაცხყოფა, დამწირება და ხოთ ცილის წამება, ჭორების გავრცელება. დიახ, ბატონ პაატა, თქვენ საღნიშნეთ და განსაკუთრებული ყურადღება მიიქცია სავარაუდოდ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიდან გამოჟონილმა ინფორმაციამ, რომელიც უცნობმა წყარომ 12 სექტემბერს გაავრცელა და როგორც აღმოჩნდა, სავარაუდოდ სწორედ სუსი უსმენს სხვადასხვა პროფესიის სექტორის წარმომადგენლებს და მათ შორის ეკლესიას. სწორედ ამ დროს ამ ინფორმაციის გავრცელება რას შეიძლება მიუთითებდეს და როგორ წარმოაჩენს ყოველივე საინტერესოა განსაკუთრებით ეკლესიას? როგორც ცნობილია, ფარული მიყურადებით მოპოვებული ინფორმაცია ეხებოდა სასულიერო პირებსაც, მათ პირად ცხოვრებას და ზოგიერთი ცნობა სწორედ შეიცავდა სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს. შესაბამისად საინტერესოა საერთო კონტექსტი. ეხლა მივა თუ არ მივა საქმეები სისხლის სამართლის საქმემდე, არ ვიცი, მაგრამ ისაც გამოქვეყნდა იმის გამოქვეყნებული მასალის ნახევარიც რომ მართალი იყოს, რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხარო ფაქტია. მე მეტნაკლებად ახლოს ვარ ეკლესიასთან, ვიტყოდი ასე და ჩემი ლეკითხათ, რომ რაღაც დაახლოებით 100 რაღაცა მეც გძნობდი და მე ჩემამდეც მოდიოდა ინფორმაცია. სამწუხარო ვარ, რომ ამას ვხედავთ ყველაფერს, რომელიც ახლოსაა შემს მიერ
ახმულ იქ არსებულ ვითარებას და მას გადავს საზოგადოება. ეს აშკარად ვიცეს გავრცელა, მისი მთავარი ამოცანა იყო, რომ ორი მიმართულებით მოეხდინა რაღაც გაკონწილად დარტყმა ეს ეკლესიის წინააღმდეგ, თუ ეკლესია ძალიან ავტორიტეტულია და დიდი რეპუტაცია აქვს საზოგადოებაში და საზოგადოებაში ვიღაცას არ შეამონოს ეკლესია ასეთი ავტორიტეტულია და მისი რეალური სახე წარმოაჩინა ან რეალურთან ახლოს და ალბათ გახარიას წინააღმდეგა გამოქვეყნებული რათა მიზოს ხდებოდა ყველაფერი ეს იმიტომ მთელი პროპაგანდა ამ მიმართულებითა რომ გახარია უნდა ყოფილიყო აქ თუ ეს პროპაგანდა გახარიასკენ მიმართული არის სერიოზული, მაშინ ეს უნდა გაევრცელებინა ვიღაცას ქართული ოცნებიდან, მაგრამ ყველაზე მეტი დარტყმა ქართული ოცნება მიიღო საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ ყველა გონიერ ადამიანს ესმის, რომ გახარია მარტო არ იყო, თუმცა ამასაც როცა კეთებდეს, ეს არ იყო ერთი ადამიანის და ერთი სამსახურის ამბავი, ეს იყო შეუძლებელი პოლიტიკური გადაწყვეტილების გარეშე ყოფილიყო. მე მაინც გონია, რომ ეს უფრო არის ნაციონალური მოძრაობის გარშემო არსებული ძალების მიერ გავრცელებული ინფორმაცია. რაც არ უნდა უკანონოდ იყოს გავრცელებული და მოპოვებული, მეტი პასუხისმგებლობა ხელმძღვანელობას ეკისრება ამაზე, იმიტომ რომ ის უსმენს ადამიანებს უკანონოდ, მათ შორის დიპლომატებს, მშობლებს, სასულიერო პირი, ჩვენი მოქალაქეები არიან. ცუცაკეთებენ თუ კაცაკეთებენ, გარდა რამოდენიმე ეპიზოდისა, თუ ბრძანეთ მართლა აშკარად სისხლსამართლის საქმეებზეა ლაპარაკი, 99% 95% მასალისა სამთავრობოებაზე. ეს უბოდ ახცე დისკრედიტაცია ეკლესიისა, მაგრამ სამთავრობო სახელმწიფო ინტერესები ამაში არა. მგვდელი როგორ იქცევა და ვისთან წევს ლოგიშის არ არის სახელმწიფოს ინტერესები. ამაში მილიონობით ფული ხარჯება, რათა საეკლესიო პირები გამოიჭირონ და მოახდინონ მის დისკრედიტაცია. ან მათთან ურთიერთობებით, რათა აიძულონ ისინი რაღაც თანამშრომლობაზე, ან ესე ფორმით გამოქვეყნებით. სამართლიანობის პაქტი რამდენადაც სუდა და ულამაზო ჩანდეს ეკლესია, დღეს არ არის თავარი საკითხი. თავარ საკითხია სახელმწიფო რატო აკეთებს ამას? ეს არის ყველაზე უფრო ცუდი ეკლესია, თავისავს ზაას არ არის უხეშეთოთ რა. ხალხი არ მიმამრევლები განუდგება ასეთ მღვდელს ეპისკოპოსს, მაგრამ სახელმწიფო როგორ აკეთებს ამას? ასე სახელმწიფოს არამეშოლმა თემებს ამდენ დროს და ფულს რატო ხარჯავს? ეს ჩემს ყოველ გაუგებარია. დიახ ბატონო, გასაგებია, მაგრამ რა თქმა უნდა. დიახ ბატონო, როგორც ჩვენ ჩამოთვალეთ და თქვი, ძალიან ბევრი ფაქტი და მოვლენა ახლავს არჩევნებს და ბუნებრივია წინასაარჩევნო გარემოში ეს ყველაფერი ამომრჩეველზეც აისახება, მათ დამოკიდებულებაზე, მათ პოზიციაზე. ბოლო კვლევები, რასაც ჩვენ უყურებთ ამომრჩეველთა პოზიციებთან დაკავშირებით, მესამე ადგილი სწორედ კვლევების მიხედვით, ძირითად კვლევებს, რასაც გულისხმობთ, ექსპრემიერის პარტიას უკავია. საინტერესოა, რამდენად რეალური გახდება ეს წინასაარჩევნო კვლევები და რა თქმა უნდა თქვენი პროგნოზი გვაინტერესებს, ხმები როგორ გადანაწილდება და რა სურათს და რა ფონს მივიღებთ მოკლედ თვითმართლობის არჩევნების შემდეგ. რა თქმა უნდა, მესამე ადგილი რამდენი პროცენტით არ უნდა იყოს გახარიამ და მისმა პარტიამ, უკვე სერიოზულ წარმატება ახალი პარტიისთვის, შემოჭრილი პარტიისათვის. აშკარად საქართველოს პოლიტიკური ბელიკი უკვე გაჯერებული იყო, ყველა პოლიტიკურ ძალას მეტაკლება თავის ხმები ჰქონდა, თავის ამორჩეული ყავდა, თავის პროცენტები ჰქონდა და უცებ მოულოდნელად ყველასთვის შემოიჭრება გახარია და უცებ მიყრის მოყრის რაღაც პატარ პარტიებს და მსხვილ პარტიებსაც ხმებს წარმოუდგა რაღაც 8-9%-ის გარშემო დაიკვირდება ადგილს, რაც აშკარაა სკოლებებითაც. ესაა თქო უაღრესად დიდი წარმატება გახარიასათვის. ბუნებრივია მახმები წამოიღო პირველ რიგში ქართული ოცნებიდან და ამიტომ უწია ქართულ ოცნებას უარი ეთქვა შეთანხმებაზე, შარმიშელის შეთანხმებაზე, სამართლებრივად მოიქცა, მაგრამ მას უჩერებდა და გადამდგები პარტიის სახელი დაქმეოდა, ვიდრე გამყალიბებული გაეყალბებინა არჩევნები. საქმე ისაა, რომ მას მართლა არაწყობს გაყალბება დიდი ფართო მასშტაბიანი და ტოტალური. მაქსიმალურად უნდა შეეცადოს, რომ მინიმუმზე დაიტაროს გაყალბება და ისე აიღოს ხმები და გახარიას შემთხვევაში ამას ვერ გააკეთებდა. მას უნდა გაეყალბებინა ტოტალურად არჩევნები, რათა თავის 53% აეღო. ეხლა უკვე აღარ აქვს ვალდებულება 53%-ზე, თუ კიდე 30% აიღოს, უკვე თვითონ ამბობენ, მართლაც გამოვიდნენ ვალდებულებიდან და უკვე გახარიებდა და აღარ ადარდებდა ხმების მცირე რაოდენობა. მაგრამ აშკარაა, რომ რა თქმა უნდა გახარემ ახალი რეალობა შემოიტანა. ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, ებრძვიან. ფაქტია, რომ ეს არის რაღაც ის სიახლე, რაც ბევრი ელოდა და უცებ მან მიიღო ასეთი პირობითად მაღალი ხმები, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობას მყარი ამორჩეველი ყავს თავისი ქართლოცნებას, მყარი ამორჩეველი მყარი თუ არა ყავს ადმინისტრაციული რესურსები და ასე შემდეგ, მეტრაკლება რაღაც გარკვეული ამორჩეველი ყავს, ეხლა 25% ყოველთვის მართლ პარტიას ყავს თავისი მყარი ამორჩეველი. ეს არის ისაფია ოჯახები, ჩინოვნიკები და ასე შემდეგ,
დანარჩენი ადმინისტრაციული რესურსები და დანარჩენი გაყალბება, მიხალბება რაღაც ცირემ-ცირე, რათა არ გამოშდეს ძალიან. მაგრამ ყველა დანარჩენი პარტიებს თავს ყარიამო მრჩეველი ყავს. აი გახარია მეხმები წამოიღო და აშკარად ახალი რეალობის შექმნა უნდა. რამდენად გაკაჩავს თავის ხალხით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ესეთი ხალხია, რომელიც პოლიტიკასთან არაფერი საერთო არ აქვს. უფრო ხშირად უსაფრთხოების ხალხია, უფრო ხშირად პოლიციის ძალოვანი სტრუქტურები არიან, რასაც პოლიტიკაში პრინციპში აკვია მათ უჭირთ ხოლმე ასეთი კატეგორიზადებიანებს მუშაობა მათ პოლიციურად და უსაფრთხოების მიმართულებით ზუნა ფიქრობენ და არა პოლიტიკური მიმართულება რისკებზე ვერ მიდიან ესეთი ადამიანები უფრო მეტად ფიქრობენ რომ რამე არ გააკეთონ ვიდრე მე გააკეთონ ბატონ დიახ აი ასევე საინტერესოა ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების შესახებ თქვენი მოსაზრება მიუხედავად იმისა რომ თქვენც აღნიშნეთ სამკვირვად ანულირებულია შარლ მიშელის შეთანხმება ოპოზიციის ნაწილს კვლავ აქვს მოლოდინი რომ თუ კი არ გადაელახება შესაბამისად 53%-იანი ზღვარი შესაძლოა სწორედ ჩაინიშნოს რიგ გარეშე საპარლამენტო არჩევნები მაშინ როდესაც მართველი პარტია შესაძლოა სულ სხვაგვარად ფიქრობდეს თქვენი აზრით რა მოხდება როგორ განვითარდება მოვლენები და ამ შემთხვევაში დასავლეთისგან რა სახის დაინტერესება ჩარევა თუ რა სახის პერსპექტივა შეიძლება დავინახოთ დასავლეთი ყველაზე მნიშვნელოვანია ასე დროს. დასავლეთის მთავარია როგორ ჩატარდება არჩევნები. დასავლეთის მნიშვნელოვანია ხალხის ნება როგორ იქნება გამოხატული. იყო თუ არა თავისუფალი ნების გამოხატვა. იყო თუ არა ზეწოლა. თუ ამიტომ წამო გამოვიდა შარლ მიშელის ხელშეკრულებები და შეთანხმებიდან კაპიტალიზება. თორო, ამიტომ ვერ დაინახავს და მტკიცებულებები არ იქნება გაყალბების, მაშინ ისინი იყვნენ ხალხის ნება გამოხატული იყო და მაშინ კი გამოვიდა ხელშეკრულები და მაგრამ ეს დიდი ტრაგედიაა, როგორი ტრაგედია თუ ხალხის ნებას აყალბებდა მანიპულაციას ახდენ ხმებისას. ამაზეა გათვლა ქართული ოცნების. ამიტომ მე არ მესმის, რისი მედია გოცნება ძალიან გამიხარდება თუ მე არ მესმის და მათ ესმით. ძალიან ბედნიერი ვიქნები. და თუ აღმოჩნდება რომ მარჩეულად გამოიყვანონ ათასობით ადამიანი ქუჩაში ვიდრე ქართლოსებას აგესტუბრებენ. ორივე ხელს მიესალმები ქართლოსები გასტუბრებას, მაგრამ მე ვერ ხედავ რესურსებს. ქართლოსება არაპოპულარულია ცასახად, მაგრამ ოპოზიცია კიდევ მეტად არაპოპულარულია. და შესაბამისად ოპოზიციაში არსებობს რაღაც გარკვეული სხვადასხვა პოზიციები. იგივე ხლა თუ ხალხს გამოყვანეზე ლაპარაკია იმაზე რომ რევოლუციური სცენარი წავიდა სიტუაცია, ხო? ხალხმა ვერ უნდა აიტანოს შედეგები ამ არჩევნებისა და ქუჩაში უნდა გამოვიდეს როგორც შევრანდოს გამოვიდნენ. მე ვერ ხედავ ამ რესპონს. დიახ, ბოლო აუცილებლად მინდა კითხოთ გავერთიანებთ კითხვას ცოტა დრო აქვს დარჩენილი ჩვენი ამჟამინდელი პრეზიდენტის განცხადებები ან კოალიციურ მთავრობასთან დაკავშირებით ისაუბრ ამ საჭიროებებზე და ასევე ჩვენ ევროპა პარლამენტარისგანაც თქვათ მოვისმინეთ ცოტა მოსაზრება, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არჩევნების პროცესში ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება საქართველოს პრეზიდენტსაც თუ როგორ ჩატარდება, ხო, არჩევნები და ამის პარალელურად ექსპრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის განცხადება, ბილეთის სკრინი, რომელთაც ის გეგმავს 2 ოქტომბერს ჩამოსვლას, ხო? საქართველოში მოდი ამ ხრივ განვიხილოთ. ჯერ მოქმედი პრეზიდენტის მონაწილეობა არჩევნებში რამდენად მნიშვნელოვანია, თქვათ რამდენად პოზიტიურად აისახება მისი ადეკვატური განცხადებები და უკვე ექსპრეზიდენტის განცხადება რამდენად ადეკვატურია და თუ ჩამოვარ რეალობას მივიღებთ. მე გულს ალბათ ზურაბში დიდი გავლენები არ აქვს ქართულ საზოგადოებაზე, მან არაერთხელ გააჭრა ქართულ საზოგადოების იმედები, როცა ელოდნენ მისგან მეტ პრინციპულობას. ეხლა მართლა ბოლოდო შედარებით პრინციპულია, მაგრამ ეს უკვე გარკვეულწილად თაი არა მისმა მატარებელმა, ეს შეთავაზება შეება და მე გულს საზოგადოებაზე მისი გამოსვლები ნაკლებად ახდენს გავლენებს. ამიტომ მე წარმოვიდგენი, რომ სალომე ზურაბიშვილის ესეთვის განცხადება არსებითად მოახდენს გავლენას ამორჩეულსა თუ საზოგადოების გაწყობაზე. საკაშვილის ფაქტორი უფრო მნიშვნელოვანია, სამწუხაროდ უფრო მნიშვნელოვანია. ეს კაცი დამნაშავეა, რა თქმა უნდა, სიცხის სამართლის დამნაშავეა. შეუძლებელია ის საქმეები, რაც მას ბრალდება მის გარშე ყოფილიყო, მაგრამ სიტუაცია ესეთია, რომ ქვია, საქართველოს ძალიან ჩავარდება უხრავ მდგომარეობაში თუ აყვება საკაშვილის პროვოკაციებს. ამიტომ ეს არის ძალიან დიდი გამოწვევა ქართული ოცნებისათვის, ოცნები, რომელიც არაფერი გაკეთება არ უნდა და არის აბსოლუტურად უნიათო, ნამდვილად ეს საკაშვილი თუ დასაც გაუპირობითად ჩადაბავი და ქონია სააკაშვილს ვიტყვიან და მისი ადგილი ციხეში თუ სამხამაღლა რიცხვენ არ დაშოში 2-3 კვირა ილაპარაკებენ თუ შეწყვეტეს მე ლაპარაკი მაშინ შერჩება ქართლოსება სააკაშვილს ციხეში ყოფნა და მაშინ სალომე ზურაბიშვილიც არ იქნება
თქვათ ასე ვალდებული შეიწყალოს. ეს ერთი მომენტი. მეორე მომენტი, თუ დასავლეთი მართლა ითქვის, რომ საჭირო არის მისი ქვია გართავისუფლება და დაიწყება სანქციები, აი სანქციები შეიძლება ამდონს დაიწყოს. ახლა საქსებს მაინც ეჭვება რა, მაგრამ ფულის არ მოცემა, სიტყვა შეიძლება ჩვენ არ წაგვართვან რაღაც ფული, მაგრამ არ შეგვიშალონ ხელი ეკონომიკურ საქმიანობაში, მაგრამ თვითონ რაღაც კერცა ხელი შეგვიშალონ რაღაც სისხლის აღებას და ასე შემდეგ, ამ ფონზე გამორწული არაა, რომ დასავლეთმა აიძულოს საქართველოს ხელისუფლება მეგონი უფრო და უფრო მივდივარ ჩვენ დასავლეთიდან, ვიდრე ვიდრე დასავლეთისაკენ. ამიტომ მე მგონი, რომ შეიძლება დასავლეთი ზეგავლენა მოახდინოს. თუ ზეგავლენა მოახდინოს და შეიცხალონ, მაშინ საქართველოს მოუწევ დეპორტაცია და ესე გააგდებენ ალბათ ესე უკრაინაში. დიახ, პაატა, პაატა, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის, რომ იყავით ჰეშტეგის სტუმარი. პაატა ზაქარეიშვილი, პოლიტოლოგი, საუბრობდა ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე, წინასაარჩევნო პროცესზე და ასევე არაერთ მნიშვნელოვან საკითხზე, რაც ჩვენს ყოველდღიურობას შეეხება.